კლუბებს, აი ხა მაგასაც გეტყვი, ხა პირველი კლუბი რომელიც ჩვენი წევრი იყო არის პადელ ბადე, რომელიც არის ბენდუქიძის უნივერსიტეტის კამპუსზე. იქ ჩატარდა სწორედ ეს გადამზადებები და პირველი ტურნირიც რაღაც ატესტო ტურნირი. ინფრასტრუქტურაც იქ იყო პირველი? კი, კი, ინფრასტრუქტურაც იქ იყო პირველი. შემდეგ უკვე გაიხსნა ჯიმბრიზის კლუბი, რომელიც ნინო შულზე მდებარეობს. მერე უკვე ამას მოყვა ლისის ფაზე, რომელიც კორტებიც არის, ეს არის პადელ აილენდის კლუბი და შემდეგ პადელ აკადემი, რომელიც არის ყველაზე ბოლოს ეხა შეიქმნა ეს კლუბი და პირველი ტურნირიც, ეხა მაგ ტურნირებზეც მოგიყვები და პირველი ტურნირიც პადელ აკადემიში ჩავატარეთ რა. ესე დარეგისტრირებული მომხმარებელი ვის, ეხა ყველა ამ კლუბს აქვს თავისი რაღაც რეგისტრაციის და იმის აპლიკაციები და ჩვენი გათვლებით დარეგისტრირებული ერთხელ მაინც ნათამაშები ადამიანი საქართველოში სადღაც 10000 ადამიანს აღწევს რა, ასე ვთქვათ. ჩემი პირადი მოსაზრებაა, რომ 10000-ზე მეტიც არის ეს ადამიანი, უბრალოდ 4 ადამიანი, რადგან თამაშობს ძირითადად სულ 1 ადამიანი ჩაუშნის ხოლმე რა. ამიტომ ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი პოტენციალი აქვს ამ სპორტს საქართველოში.